დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით ფერების შედგენას ძალიან მარტივად. პირველ რიგში ავიღებ ესეთ წრეს, რომელსაც შემდეგ უკვე დავყოფ 12 ნაწილად. დღეს გამოვიყენებ სამ ძირითად ფერს, რისგანაც შევადგენ დანარჩენ ფერებს. როგორც გითხარით, ეს წრე უნდა გავყო ახლა 12 ნაწილად. ზუსტად თანაბარი თუ არ გამოგივიდათ არაუშავს. მთავარია მივიღოთ 12 ფერისთვის ადგილი. დღეს ფერებს შევადგენ გუაშის საღებავით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს პრინციპი ვრცელდება ნებისმიერ სხვა საღებავზეც. უბრალოდ მე გამოვიყენებ დღეს გუაშს. პალიტრაზე დავასხავ ორნაირ წითელს, ყვითელს და ლურჯს. ერთ-ერთ ადგილას ჩავასხავ წითელს და დღეს დავდე ორი წითელი, რადგან მინდა გაჩვენოთ, რომ როცა გვინდა მაგალითად იასამნის ფერის შედგენა, აი ცოტა მოვარდისფრო წითელი უნდა ავიღოთ, ხოლო როცა გვინდა სტაფილოსფერის შედგენა, აი უფრო ხასხასა წითელი. იმიტომ რომ აი ბოლო პერიოდში რა ვაკვირდები გუაშებს, ძალიან რადიკალურად დაყეს ეს ორნაირი წითელი ერთმანეთისგან და ხშირად ვეჯახებით იმას, რომ უნდათ მაგალითად მიიღონ იასამნის ფერი და გამოსდით ძალიან ჭუჭყის ფერი. ეს არ დაგვემართოს, ამიტომ გამოვიყენებ დღეს ამ ორ წითელს. ეხა სამ უჯრას გამოვტოვებ და ჩავასხავ ყვითელ ფერს. ანუ ზოგადად კი ამბობენ, რომ ძირითადი ფერი სამიაო, წითელი, ყვითელი და ლურჯი, მაგრამ რო დავაკვირდეთ, ეს წითელი ორნაირია და ვფიქრობ, რომ ორივე ძალიან ძირითადია, იმიტომ რომ ერთით ვიღებთ, როგორც გითხარით, ძალიან ხასხასა იასამნის ფერს, რომელსაც გაჩვენებთ მოგვიანებით და მეორეს უკვე უფრო სტაფილოსფერისთვის ვიყენებთ. ამიტომ გირჩევთ, რომ ორივე გქონდეთ ხოლმე. ახლა კიდევ სამ უჯრას გამოვტოვებ და ჩავასხავ უკვე ლურჯ ფერს. როგორც ხედავთ, სამი ძირითადი ფერი უკვე გვაქვს. ეხლა უკვე დავიწყოთ ფერების შედგენა. დავიწყებ სტაფილოსფერი ფერით. ავიღებ მარცხენა მხარეს, რომელიც წითელიც მაქვს, ანუ არა მოვარდისფრო და შეურო ყვითელს. წითელი უფრო ნაკლები შეურიათ ვიდრე ყვითელი, რადგან უფრო ძლიერი ფერია წითელი და ძალიან წითელში რო არ გადაიყვანოს ეს ჩვენი სტაფილოსფერი. ანუ უფრო მეტი ყვითელი, ოდნავ წითელი და მივიღეთ სტაფილოსფერი ფერი, რომელსაც ჩავასხავ წითლის და ყვითლის ცენტრში. ამით უფრო კარგად დავიმახსოვრებთ, რომელი ფერისგან რას ვიღებთ, ამიტომ ეს არაურიოთ. ფერების შედგენის დროს ხშირად ცვალეთ ხოლმე წყალი, რომ არ გაგიჭუჭყანდეთ ფერები. ეხლა უკვე გადავიდეთ იასამნისფერ ფერზე. როგორც ხედავთ, ეხლა უკვე იასამნისფერისთვის გამოვიყენე მოვარდისფრო წითელი ფერი, დავამატე ლურჯი და მივიღე იასამნისფერი, რომელსაც ჩავასხავ ლურჯის და წითლის შუაში. აი ეხლა მეორე წითელითაც შეგიძლიათ თქვენთვის სინჯოთ და მიიღებთ რაღაცა ყავისფერ ფერს. აი ფიზიკურად არ გამოდის იმ წითლით და ამ ლურჯით ეს იასამნისფერი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღევანდელ პალიტრაში ეს მეორე წითელიც გამომეყენებინა.
ახამ ლურჯის მერე გირჩოთ რომ ფუნჯი კარგად გარეცხოთ და წყალით გამოცვალოთ რომ არ გაგვიჭუჭყიან და სფერები. სამწუხაროდ გვიან შევნიშნე ყვითლის და ლურჯის შერევის დროს მწვანე რომ მივიღე ამ დროს ყოფილა კამერა გათიშული, მაგრამ თქვენ თვითონ შეგიძლიათ ახლა ეს გააკეთოთ. როგორც ხედავთ, უკვე გადავედი შუალედური ფერების აღებაზე და წითელს შეურია უკვე შედგენილის ჩემი სტაფილოსფერი, რითიც მივიღე უკვე უფრო მუქი სტაფილოსფერი და ჩავასხი წითელსა და სტაფილოსფერ შორის. ეხლა გადავალ უკვე და ყვითელს და სტაფილოსფერს შეურევ ერთმანეთს და შუალედურ ფერს, ცოტა ღია სტაფილოსფერს ჩავასხავ უკვე ყვითელს და სტაფილოსფერს შორის. როგორც ხედავთ, ძალიან მარტივი არის ფერების გამრავლება. ამას რო დავასრულებ, შემდეგ უკვე გადავალთ ნახევარ ტონებზე. ესე იგი, როგორც იცით, ხშირად დაობენ მწვანე, თბილია თუ ცივი. და ახლა გაჩვენებთ, რომ მწვანეს და ყვითელს შორის რო შევადგენ ფერს, იქნება თბილი მწვანე. ანუ ჩემ შედგენილ მწვანეს დავუმატებ ყვითელს და მათი შუალედური ფერი იქნება თბილი მწვანე. ანუ მწვანე არსებობს როგორც ცივი, ასევე თბილი. აი მაგალითად ეს მწვანე არის საკმაოდ თბილი მწვანე. იქიდან გამომდინარე, რომ მწვანე შედგება ცივის და თბილის კომბინაციით, ანუ ლურჯის და ყვითლის კომბინაციით, რაღაცა ნეიტრალური ფერია, მაგრამ გაჩნია თუ უფრო მეტი ლურჯი არის ხოლმე დამატებული, არის ცივი მწვანე. აი ხა მაგალითად ამ შემთხვევაში, რადგან ჩვენ უფრო მეტი ყვითელი გვაქვს, არის თბილი მწვანე. ცივი და თბილი ფერების გარჩევა თუ არიცით, მაქვს ამაზე ვიდეო და შეგიძლიათ ნახოთ დეტალურად ვხსნი ყველაფერს. ახლა გადავიდეთ უკვე მომდევნო მწვანეზე და ჩემ მწვანეს ავიღებ და დავამატებ უკვე ლურჯ ფერს. როგორც ხედავთ, ვიღებთ რაღაც დაახლოებით ზილონკის ფერს, რომელიც საკმაოდ შხამიანი მწვანეა და ცივი და ჩავასხავთ უკვე ლურჯის და მწვანეს შუაში. გადავიდეთ ახლა შემდეგ ფერზე და ლურჯ შეურევთ უკვე იასამნისფერ ფერს და მივიღებთ საკმაოდ ცივ და მუქ იასამნისფერ ფერს, რომელსაც ჩავასხავთ უკვე ლურჯს და იასამნისფერს შორის. დაგვრჩა ჩვენი ბოლო ფერი. იასამნისფერს ურევთ უკვე წითელს. არ დაგავიწყეთ, რომ უნდა შეურიოთ ცოტა მოვარდისფრო წითელი და ვიღებთ უკვე შედარებით ღია და თბილ იასამნისფერ ფერს, რომელსაც ჩავასხათ იასამნისფერსა და წითელს შორის.
ძირითადი ფერები შევადგინე, ეხლა თეთრის დახმარებით მივიღებ ნახევარ ტონებს. ესე იგი, როგორც ხედავთ, ამ პალიტრის გარშემო შემოვარტყ ერთი წრე და თითოეულ ფერს ვამატებ თეთრ ფერს და ვიღებ უკვე ნახევარ ტონებს თეთრის დახმარებით, რომელსაც ქვია უკვე უფრო პასტელური ფერები. მაგალითად დავიწყებთ ყვითლით. ყვითელს დავამატე თეთრი და ვიღებ ღია ლიმონისფერ ფერს. ეხლა ავიღებთ და სტაფილოსფერ ფერს დავამატოთ თეთრი ფერი და როგორც ხედავთ ღიავდება. უნდა ვიღებთ ესეთ პასტელურ ღია სტაფილოსფერ ფერს. პალიტრაზე რომელი ფერებიც გაქვთ უკვე შედგენილი, ესე იგი ყველაში ვამატებთ როგორც გითხარით თეთრ ფერს და ყველა ფერს თავის თეთრ დამატებულს უდებთ გვერდზე. ესე იგი, როგორც გითხარით, ესეთ გაღიავებულ ფერებს ეწოდება პასტელური ფერები და ზოგადად ძალიან კარგია, როცა ნახატში ჭარბობს პასტელური ფერი, რადგან როცა უხეშად ვიყენებთ ამ ჭახე ფერებს, უფრო რაღაც შხამიანი ნახატი გამოდის ხოლმე. ამიტომ პასტელური ფერები ზოგადად ძალიან ამშვიდებს და დახვეწილს ხდის ნახატს. ახლა გადავედი და როგორც ხედავთ შედარებით მუქ სტაფილოსფერში შეურიე უკვე თეთრი და მივიღე შედარებით კიდე სხვა ტონალობა. რა თქმა უნდა, ახლა ამას კიდევ ერთი წრე რომ შემოვარტყათ და კიდე უფრო მეტი და მეტი თეთრი დავამატოთ და კიდე ყვითლებით რომ ურიოთ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ფერები შეგვიძლია გავამრავლოთ უსასრულოდ. და ამას ახლა აღარ გავაკეთებ, თქვენ თვითონ შეგიძლიათ გააგრძელოთ ეს ექსპერიმენტები და შეადგინოთ მაქსიმალურად ბევრი ფერი. ერთადერთი ვიდეოს ბოლოს გაჩვენებთ, რომელი ფერების შედგენა არ შეიძლება ერთმანეთში, შერევა უფრო სწორედ, რომ არ გამოგივიდეთ ჭუჭყი. თუ რომელიმე შედგენილი ფერი გაგითავდათ, უცებ შეადგინეთ პალიტრაზე. ეს დაგეხმარებათ, რომ უფრო კარგად დაიზეპიროთ ამ ფერების შედგენა. რადგან საბოლოოდ ისე უნდა ისწავლოთ ეს ფერების შედგენა, რომ რაღაც ფიქრი ამაზე აღარ უნდა გჭირდებოდეთ, ეს უნდა იყოს რაღაც ავტომატურად და მაგალითად ხატვის დროს უცებ ხვდებოდეთ რა მომენტში რისგან რა ფერი მიიღოთ. ესე რომ დახვეწოთ ეს ყველაფერი, ამისთვის რა თქმა უნდა არის პრაქტიკა საჭირო. ამიტომ გირჩევთ, რომ ამ ვიდეოს რამოდენიმეჯერ უყუროთ და რამოდენიმეჯერ გაიმეოროთ. როგორც გითხარით, ეს ფერები ვრცელდება ყველაფერზე, აკვარელზეც, აკრილზეც, ზეთზეც და ნებისმიერ სხვა მასალაზე. უბრალოდ მე დღეს გაჩვენეთ გუაშის საღებავზე. უფრო სწორედ, აკვარელზე, აი ნახევარ ტონებს ვერ მიიღებთ. ხშირად გეუბნებით, რომ აკვარელს არ აქვს თეთრი ფერი. ნახევარ ტონებს ვერ მიიღებთ, მაგრამ დანარჩენი, რა თქმა უნდა, ყველა ფერების შერევა იგივე პრინციპი იქნება.
ძალიან უცნაურია. დღეს ჩემო სწავლებსაც ვაკეთებინებდი ამ პალიტრას, თან ისევ წერდით ვიდეოს და დაახლოებით ერთი რვანი ვიყავით და რვავეს გამოგვივიდა სხვადასხვა ტონალობები. დარწმუნებული ვარ თქვენც ესე იქნებით, ანუ მუშაობის დროს თქვენ სხვა ტონებს მიიღებთ ცოტას, მაგრამ არა უშავს. მთავარია რომ უბრალოდ პრინციპს მიხვდეთ, რა ფერს რა უნდა შეურიოთ, რომ მივიღოთ გარკვეული ფერი. თორე ვიღაცას მუქი გამოუვიდა, ვიღაცას ღია გამოუვიდა, მაგრამ ნუ არ ამითი არაფერი არ იცვლება, რა თქმა უნდა, თუ მოგვინდება გამუქება, უნდა ვიცოდეთ როგორ გავამუქოთ და თუ მოგვინდება გაღიარება, უნდა ვიცოდეთ რითი რა როგორ გავაღიაროთ. ამიტომ ამაზე არ იდარდოთ, თუ ზუსტად ასეთი ფერები არ გამოგივიდათ. როგორც ხედავთ, ძალიან მარტივია რეალურად ფერების შერევა და ფერების შედგენა. ეხლა გაჩვენებთ, რა ფერების შერევა არ შეიძლება ერთმანეთში, რომ არ მივიღოთ ჭუჭყიანი ფერი. ამ პალიტრის მიხედვით ძალიან მარტივად შეგიძლიათ დაიმახსოვროთ, რომ ფერები, რომლებიც ერთმანეთის მოპირდაპირედ არის, არ შეიძლება მათი შერევა, რადგან ვიღებ ჭუჭყს. მაგალითად, მწვანე სტაფილოსფერში, იასამნისფერი ყვითელში და ასე შემდეგ, ნებისმიერი ერთმანეთის საპირისპირო ფერით ვიღებთ ჭუჭყიან ფერს. ფერი რომ არ გაგვიჭუჭყიანდეს შედგენის დროს, საჭიროა რომ გამოვიყენოთ ნებისმიერი გვერდით მდგომი ფერი და ამით გამორიცხავთ უკვე ფერის გაჭუჭყიანებას. მომავალ შეხვედრამდე.